ოდათ ახლა ჩაფიქრებული პიროვნება, ჩაიფიქრეთ ნებისმიერი ადამიანი, კარგად წარმოიდგინეთ იგი. მე ვარ ვიკანა არკანა, პირადი კონსულტაციისთვის მომწერეთ პირადში, ჩემი სახელი არის ვიქტორია და ვნახოთ აბა რას გეტყოდათ ახლა, რომ შეეძლოს ჩაფიქრებული პიროვნება. გეტყოდათ კი იმას, რომ მაქსიმალურად არა აქვს რეაქცია, როდესაც თქვენზე არის საუბარი, თქვენ ზურგს უკან საერთოდ არ საუბრობს და როდესაც ვინმე თქვენზე ეკითხება ან თქვენზე ესაუბრება, ცდილობს, რომ თემა გადაიტანოს, სულ სხვა რაღაცაზე ისაუბროს. საკუთარი თავი დაკარგა ამ ურთიერთობის გამო, თქვენ გამო, გააზრებულად თუ გაუაზრებლად. გეტყოდათ იმას, რომ ძალიან უყვარხართ. გეტყოდათ იმას, რომ ცდილობს იყოს მიუწვდომელი და ასევე გეტყოდათ იმას, რომ ზედმეტად ახალგაზრდები იყავით ან ზედმეტად ნაადრევად დაიწყო ყველაფერი მისთვის. თვითონ იყო ზედმეტად ახალგაზრდა, აი თითქოს ბევრ რაღაცას ვერ ხვდებოდით, ვერც თქვენ და ვერც თვითონ.